მოგესალმებით, გადაცემა ბიზნესი რუსთავი ორზე იწყებს საქმიან კვირას ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებით. მე გადაცემის წამყვანი კახა მაღრაძე ვარ და ჩვენ განვიხილავთ მიმდინარე აქტუალურ საკითხებს. შეხვდებით საინტერესო სტუმარს. Ra șețulis mețarmis pista monfarblis pista soplo same urneu cultură bis casam raulebeli masalis saval de bulo certificireba. Rats el simunisidan șeua zalași, dar omblis gamustileba horblista keris psarmoebleps ukueakut. Ra procedură bia saciro, dar ogura isa heba tulileba productis harisse. Temis detalebs, tamar paata șulis gan moisment. Tamar. Ერთწლოვანი კულტურებიდან ხორბალი და ქერი სათესლე მასალის სერტიფიცირება საქართველოში ყველა 2019 წლიდან არის სავალდებულო 2024 წლის ივნისიდან კი სავალდებულო სერტიფიცირებას დაექვემდებარება სხვა სასოფლო სამეურნეო კულტურების გასამრავლებელი მასალა ესენია ერთწლოვანი კულტურები მაგალითად კარტოფილი პარკოსნები სხვა ბოსტნეული ასევე მრავალწლოვანი კულტურები ნერგი ასევე საკვირტე და საძირე მასალა როგორც სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევით ცენტრი ამბობენ მეწარმე სერტიფიკატის ასაღებად გარკვეული სტანდარტები უნდა დააკმაყოფილონ და ბაზარზე მომხმარებელ სერტიფიცირებული ჯანსაღი და ხარისხიანი პროდუქტი მიაწოდონ. Როდესაც პროდუქტი დადგენილ მოთხოვნებს დააკმაყოფილებს, მეწარმე უკვე კონკურენტუნარიანი ხდება, რადგან მოთხოვნა უფრო ჯანსაღ პროდუქტზე გაჩნდება, რადგან ფერმერებმა და სოფლის მეურნეობით დაინტერესებულმა პირებმა მათთვის სასურველი რაოდენობის ხარისხის მოსავალი მიიღონ. Საკუთარი მოხმარებისთვის მეწარმეს არავინ არ უშლის არაფერს, რო იყიდოს გარეთ. Tesli, sargami masala, tavistvis gamrav. Saubaria ro, tu sakartveloshi bazarze mecarmes gaaks gasamravlebeli masala, tesli, an nergi, an kvirti, es masala unda iqos shemotsmebuli, anu sertifitsirebuli, mas unda moqos shesramshi dokumenti. Es itsvebs imas ro mecarme xteba konkurent unariani, vins atsarmoebs tesli da sargami masalas, imito ro sertifitsirebuli masala ikneba savaldebulo tu ara. Მოხმარებელი იყიდის იმას, რომელიც გასინჯულია და სერტიფიცირებულია. Minimum CE-ის სტანდარტი კატეგორიის ნერგი უნდა წარმოიქმნას საქართველოში მოქმედმა ყველა სანერგიამ. Ამ CE-ის ნერგის საწარმოებლად აუცილებელია სადედე მასალა, ანუ საძირები, რაზეც იმყოფება, უნდა იყოს მინიმუმ სერტიფიცირებული ან საბაზისო და უნდა იყოს განთავსებული სხვა დანარჩენი მსგავსი ტიპის მოყვავილ მცენარეებისგან. 300 თუ 400 მეტრის დაშორებით. Ან უნდა იყოს მოქცეული იზოლირებულ აგებობაში. Რა კი ჩვენთან ლაბორატორია არ არსებობს და არავინ არ აწარმოებს ამის საბაზისო და სერტიფიცირებული ხარისხის ადგილმასრას, უნდა მოხდეს ამის იმპორტი, რომელიც საკმაოდ ძვირია. Კვლევით ცენტრი ამბობენ, რომ რამდენიმე მსხვილ მეურნეობა სერტიფიკატის აღების გამოცდილება აქვს, რადგან სერტიფიკატის გარეშე სახელმწიფო პროგრამით მოსარგებლე ბენეფიციარებისთვის ნერგს ვერ გაყიდიან, ხოლო ისინი, ვინც სახელმწიფო პროგრამაში არ მონაწილეობენ და ბაზარზე გაქვთ პროდუქტი გასაყიდად, მათაც მოუწევთ ამ გამოცდილების გაზიარება. Რამდენად მზად არიან მეწარმეები სერტიფიკატი დადგენილი სტანდარტების დასაკმაყოფილებლად, მეწარმეები ამბობენ, რომ ეს საკმაოდ რთული პროცესია და დიდ ხარჯებთანაც არის დაკავშირებული. Ფიქრობენ, რომ ეს განსაკუთრებით მცირე მეწარმეებს გაუჭირდებათ, მეწარმეები იმასაც ამბობენ, რომ მათ სერტიფიკატის ვალდებულების შესახებ ინფორმაცია რამდენიმე წლის წინ ჰქონდათ. Სწორედ ამ მიზნით ზოგიერთი მათგანი გაერთიანდა, გარკვეული ფინანსური დახმარებაც მიიღეს პროცესის დასაწყებად. ვალდებულება, რომ ნერგი შემოწყდეს მის სიჯანსაღეზე და ხარისხზე, ეს ვალდებულება აქ ყველა მეწარმეს, რომელიც ყიდის თავის მასალას სახელმწიფო პროგრამაში მონაწილე ბენეფიციარებისთვის. Ამიტომ მათთვის ეს ამბავი ახალი არ არის, უბრალოდ ის, ვინც პროგრამაში არ მონაწილეობს და ჩვეულებრივად ბაზარზე გააქვს თავისი პროდუქცია, მასაც ექნება ვალდებულება, იმიტომ რომ ბაზარიც გაკონტროლდება, რომ ჩვეულებრივად მომხარებელმა ოჯახისთვის იქნება თუ სამრეწველო ბაღისთვის შეიძინოს ხარისხიანი მიკვლევადი ზუსტად ის ჯიში და ზუსტად იმ სიჯანსაღის, რასაც ადგეს სტანდარტი. Ჩვენმა სანერგიმ და ჩვენმა მეგობარმა სანერგიმ, ანუ ჩვენ გავერთიანდით ამ სერტიფიცირების საკითხში, ეგესეიდის ხარდაჭერით შემდეგ შევიძინეთ საიზოლაციო ნაგებობები. Და ორი წლის წინ დავიჭირეთ ფაქტობრივად თადარიგი და რაღაც ნაწილობრივ შეცვალეთ ეს საწარმოებელ სადედე ბაზა, ასე ვთქვათ. Შემოვიტანეთ ჰოლანდიიდან საკმაოდ ძვირად ღირებული უმაღლესი კატეგორიის საბაზისო კატეგორიის საძირეები, საკვირტე მასალა
Da, vina hot, am sa izolatio skin house și. Mara im raudenobis tu sa producție sa celuat sa mut, e sa de masala arari sa kmaris. Mec arme bist kmit certificire basatez remasalis, dar nergis pasca azrdis tunca isetit surile varic nebarom import irebutan ara concurentul care mașia mașindne. Madloba Tamar, ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას. Საქართველომ 2023 წელს ექსპორტიდან 6 მილიარდ დოლარზე მეტი შემოსავალი მიიღო. მთლიანობაში ექსპორტი წლიურად 9%-ით გაიზარდა. Თუმცა წმინდა ექსპორტი 24%-ით შემცირდა და 2 მილიარდ 800 მილიონ დოლარი შეადგინა. Რა გამოწვევების წინაშე არიან ქართველი მწარმოებლები და რა პოტენციალი აქვს ქართულ პროდუქციას საექსპორტო ბაზრებზე? ჩვენ სტუმართან, ექსპორტის განვითარების ასოციაციის გამგეობის წევრთან გვანცა მელაძესთან ერთად ვისაუბრებთ. Მოგესალმებით, ქალბატონო გვანცა, მადლობა ჩვენ ეთერში სტუმრობისთვის. Სანამ ექსპორტის კლების ტენდენციებზე და გამომწვევ ფაქტორებზე ვისაუბრებდეთ, ჩვენი ინფორმაციით ძალიან საინტერესო პროექტი დაიწყო თქვენმა ასოციაციამ, მათ შორის ექსპორტის მხარდაჭერის კუთხით, ხო, საუბარია ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების გაძლიერებაზე ამ მიმართულებით. Როგ გითხრათ, ვისთან ერთად, ვისი მხარდაჭერით ახორციელებთ ამ პროექტს და რა არის ძირითადი მიზნები და მოსალოდნელი შედეგები? Პროექტში მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. მართალი ახსენეთ, ჩვენ ასოციაციამ ცოტა ხნის წინ დაიწყო ახალი პროექტი ეთნიკური უმცირესობა, ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების ხელშეწყობის პროექტი, რომლის ფარგლებში ჩვენ დავეხმარებით მათ, რომ არატრადიციულ ბაზრებზე გავიდნენ და მოახდინონ მათი პროდუქციის თუ მომსახურების რეალიზაცია. Ძირითადად რუსეთის ბაზარს აუარო გვერდი, ხო? Როგორ გითხრათ, ჯერ საქართველოთი დავიწყებთ, ანუ მიხედვით იმისა, რომ ეთნიკური და რელიგიური ჯგუფები არამარტო ანუ საქართველოში იყიდიან პროდუქციას, მათი ასე ვთქვათ ბაზრები კონცენტრირებულია უშუალოდ ახლო მიმდებარე ასე ვთქვათ რეგიონებში, ანუ საქართველოშიც არ არიან შესაბამისად წარმოდგენილი და გვინდა რომ ამ პროექტის ფარგლებში 50 მეწარმეს, რომელიც საწარმო რომელიც იმართება ან ყავს უმრავლესობა დასაქმებული ეთნიკური ან რელიგიური უმცირესობის ჯგუფების წარმომადგენლები, ანუ მათ მოახდინონ უფრო მეტი ეკონომიკური ინტეგრაცია ზოგადად საქართველოში და თუ შევამჩნიეთ რომ არის გარკვეული ექსპორტის პოტენციალი, რა თქმა უნდა, ანუ ამაშიც დავეხმარებით, რადგან საკმაოდ დიდი გამოსულება გვაქვს ამ კუთხით. ამისათვის გავაკეთებ ძალიან სიღრმისეულ შესწავლას და შეფასებას მათი პოტენციალის და ეს არ იქნება ფულადი დახმარება, მაგრამ შევუძენთ მარკეტინგულ მომსახურებას და ასე ვთქვათ შევქმნით მათ პროფილებს, გავაძლიერებთ და უფრო მიმზიდველს გავხდით და ცნობაც ანუ დანარჩენ საქართველოში. Რაც შეეხება თვითონ დაფინანსებას პროექტის, ეს არის USAID-ის პროექტი, პროგრამის ფარგლებში მრავალფეროვნება, ერთიანობა მრავალფეროვნებაშია, რომელსაც ახორციელებს საქართველოს გაეროს ასოციაცია და ექსპორტის განვითარების ასოციაცია მოიგო გრანტი და ამ გრანტის ფარგლებში ზუსტად ახორციელებთ ამ პროექტს და ნუ ვიწვევთ. Ძალიან კარგი ორგანიზაციები შეიკრიბეთ ამ საინტერესო პროექტის განსახორციელებლად, წარმატებები თქვენ მომავალში, ჩვენ შევეცდებით, რომ ჩვენმა გადაცემამ კერძოდ მაქსიმალურად გავაშუქოთ, ასე ვთქვათ, პროექტის მიმდინარეობა შეძლებს დაგვარად. Ახლა ექსპორტის კლებას რო დაუბრუნდეთ, იდეაში აბსოლუტურ მოცულობაში მატება მცირედი, თუმცა წმინდა ექსპორტში კლება, ხო, ჩვენ ესე გამოვაცხადეთ. ესეც რო განუმარტო ჩვენ მაყურებელს, რა ძირითადი განსხვავებებია და რა არის მთავარი ფაქტორები, რამაც იმოქმედა ამ კლების ტენდენციაზე? Მოგახსენებს, სწორად აღნიშნეთ, ზოგადად ექსპორტის შედგება ექსპორტისგან და რეექსპორტისგან. Ამ შემთხვევაში რეექსპორტის ხარჯზე არის მომატებული ბრუნვა და ექსპორტი ზოგადად საქართველოდან და ძირითადი მიმართულება მაინც არის უფრო აღმოსავლეთი, ძირითადად რუსეთი და დსთ-ს ქვეყნები, რაც ნუ ჩვენ ზოგადად ექსპორტის განვითარების სტრატეგიას ცოტათი ეწინააღმდეგება. იმიტომ რომ ჩვენი სტრატეგია არის მაქსიმალური დივერსიფიცირება და განვითარებულ ბაზრებზე შეღწევა და დამკვიდრება. Ადგილობრივი ექსპორტის შემცირება ძირითადად გამოიწვია მისი კონკურენტუნარიანობის კლებამ, რაც თავდაპირველად გამოწვეული იყო ლოგისტიკური ხარჯების გაძვირებით. Ამას რა თქმა უნდა ხელი შეუწყო ჯერ რუსეთ-უკრაინის ომმა, ახლა უკვე ასევე პრობლემები შეიქმნა
Etel zvazet, anușa zvazet, didihani anu riski ari gazil da șesa bam sa logisticur mum sa horba, ehla am hare sa cucue aris problemuri, moclete gada ziduabi, ratkam da sa zvavis pasis gazurebat, da pe proporțiul la ta isa hebada, trienat mașrut abi ari șețulili, mohta se garkua ulciștiluet mașrut abis gada naculeba, uprosam hretit, da. Am colaper, am șemulit, am logisticul acelui, am escamuit. Ce e bărbatul la paracop, ce a derepnit, zgamuit, arba zimara, e gergerobit perspectiva, uprovidre realuba. Horat, ghive ce e nituri, tebi zgada ziduas, gaia, pepsan, met, ce mu s-a valt smoktur, sam mimartul. Getah, ma bit germain, tararis, arward, ce e mainz, infrastructurul atomzat, storet asete, culile bebistuis, ce e ni zogadat exportis odinobat, asete, cot muculoba. Araris, iseti, raudenobis, roman, gansako trebuli, tkvat, chleba, muahtinos, tkvat, maštabis ekonomis, hardze, mohtes garpauli, tkvat, pasregula, roševa darot, magalitat, dahlobit, givet, anhadaj de baro, telavidan, počic, avigot, guino, erti trailerida, givet, anhadaj de baro, potidan, magalitat, cineči, gadozidot, zuita, no, et armoidginet, eseti, romc armoidginet, rogor. Logisticul este acel care trebuie să se gândească, cum putem să magram. Ai peroșen adnobebze, ghive, schwat ziritat, am cuan sa exporto, asetcat producte bze, pase bis globalul, pase bis klebam, an concurentul nariano bis gazer, damat, huari mokmedam, minde exporti smaciune blișen, șemțire baze. Zogadat, nedleul srace, heba, nu ți-e rese uliam troșe peroșen adnobebze, nedleul romel, cem gomica da mușa, bistui scamo, e nebe sa arari sa. Producția, da, nebismieri, nedleulis, mogebis marja aristabali, imitoro esarari garguauli brandi, da, ak anu arhdeba, anu riskebis dazgueva, iseti arari rogorce șeizleba, i osabolo, mohmarebis brandul producția, si șesaba, misat, nedleulis, pasebi, ovocari, mergeu, da, damu, kede buliaris, care factor obzeda, companie suna conde zalian, asetkuat diversificirebuli bazrebi, da, producția, da, zogadat anu strategie, mi-i rom gaum claudne, naiam, tkvat, aset șeperhebeps, aset camuțoeps. Ceeni problema este țară, sunt ramdenime compania ziari, ceeni export este ziritadic, ili mai inț, ramdenime companii tari, gampi robebuli, ramdenime mshuili carhnis, carhnit, macioris, peroșeanu, de ce s-a bamisat, slu statistica ze, zalian dit gaulena, sahten, stundat, aerti companii, tkvat, da, erti producte sa gleba an zrda. Asta e bia, e za mișnulovani sakit, că ce s-a dat rău da cucea, da, e mokle tromi pas hod poloși. Euro ca și ris mimartule bit rogoria exporti structura, tu ga izarda, an status is mirebam u koe tu imokmeda, e strat fonda za an sota periodia, da, cire da sa șolo biznesi rogorari, ar modgenili rogoria dinamica am kutrit, mokle tromi kutrit. Zogad, sa interesorom, cire da sa șolo biznesi kutrit, უფრო გვაქვს ზრდა, ანუ უფრო მეტ მცირე და საშუალო საწარმოს გააქვს ევროკავშირში, თუმცა როგორც აღნიშნეს სტატისტიკაში, ეს მყისიერად ეს არ აისახება. ამ ყველაფერს ასევე დაეხმარა და ეხმარება ის, რომ დიაგონალური კუმულაციის შეთანხმება გაფორმდა, რაც გულისხმობს იმას, რომ თურქული ნედლეული დამზადებული პროდუქციის ევროკავშირში ექსპორტისას ისე ქართული წარმოშობა ენიჭება და ვსარგებლობთ ნულოვანი ტარიფით შეცვლით გარკვეულ პროდუქციაზე, მათ შორის საფეიქრო ინდუსტრია. Ან ძალიან გამოადგა ეს შეთანხმება, უკვე თითქმის ორი წელი გავიდა და ვხედავთ საკმაო ზრდას, მაგრამ ევროკავშირში ექსპორტი ჩვენი მაინც არ ძირთად თხილი და ისევ, ანუ წიაღისეულის ექსპორტი და ასევე აზოტოვანი, ნუ მათ შორის აზოტოვანი სასუქებიც ასევე და სწორედ ეს ახდენს, ანუ აი იმ დიდ უარყოფით ცვლილებებს და დისბალანს. Რაც შეეხება მცირე და საშუალოს, ანუ ცოტა ნელ-ნელა, მაგრამ მაგალითად ღვინოცი ზრდება, თუმცა აი ნიშურად და ანუ უნდა ჩავშალოთ პროდუქტებისია პოზიციები იმისთვის, რომ გავიგოთ სად და როგორ. Ნუ ეს ყველაფერი იმაზე მოქმედებს, რომ რეალურად ბრენდულ პროდუქციას და უფრო მაღალი დამატებული ღირებულების მქონე პროდუქციას მეტი შანსი აქვს, მეტი მარჟა აქვს და უფრო მეტი შანსი აქვს, ასე ვთქვათ, რომ გაუძლოს აი ესეთ გარე ფაქტორების სტრატეგიულად ქვეყანასაც ეგაცხობს, ხო? რა თქმა უნდა. კი ბატონო, დიდი მადლობა.
თქვენი სტუმრობისთვის შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი გახვდათ ექსპორტის განვითარების ასოციაციის გამგეობის წევრი ქალბატონი კვანცამელაძე, ჩვენ კი ვაგრძელებთ გადაცემას. Ბოლო ხუთი წლის განმავლობაში პირველადი მოხმარების პროდუქციის ვაჭრობის სექტორი თითქმის გაორმაგდა და 2023 წელს 21 მილიარდი ლარი შეადგინა. Kalten Tagartis კვლევით ბრენდული ქსელები ბაზრის 39% იკავებენ. Ბაზრის დანარჩენი ნაწილი არაბრენდულ მაღაზიებს, აფთიაქებს და არაფორმალურ ვაჭრობას უჭირავს. Ამასთან ბაზრის 48% თბილისშია კონცენტრირებული, ხოლო დანარჩენი რეგიონებზე მოდის, საიდანაც ყველაზე დიდი წილი აჭარას და იმერეთს უკავია. Ეგრეთ წოდებული FMCG პროდუქციაზე ადგილობრივი მოსახლეობა ყველაზე მეტს ხარჯავს, თუმცა ბოლო ორ წელში სექტორის ზრდაში ტურისტების და მიგრანტების კონტრიბუციაც დიდი იყო. Kalten Tagartis კვლევით FMCG ბაზარზე ყველაზე მეტი 70% საკვე პროდუქტებზე იხარჯება, რომელსაც მოყვება სასმელები და თამბაქო. Ბაზრის ზომა თითქმის გაორმაგდა და 21 მილიარდი ლარია. Ჩვენ საკონცენტრირებულად შევისწავლეთ ეს სექტორი და გაანალიზებული გვაქვს ბაზრის პოტენციალი და პასუხობთ მთავარ კითხვას, სად იქნება ეს ბაზარი მომავალ 5 წელიწადში. FMCG სექტორში რასაც ხედავთ, არის ის, რომ ბაზარი საკმაოდ მოსაწესრიგებელია, თუმცა არის სექტორები, სადაც ეს არაორგანიზებული ბაზარი მაგალითად გაცილებით მოწესრიგებულია, თუ ავიღებთ აი პროცენტულობით, მაგალითად ფარმაცევტული ბაზარი, საბანკო სექტორი. რაც შეეხება ახლა ჩვენ ძირითადად რა ბიზნესში ვართ, საბითონო ვაჭრობა, იქ ჯერ კიდევ დიდი პოტენციალია, რომ ბაზარი უფრო ორგანიზებული და მოწესრიგებული, ესე ვთქვათ, საბითონო ვაჭრობა მიმდინარეობდეს. Expanding, growing in Tbilisi but in regions as well. ჩვენი ბიზნეს სექტორი იზრდება და ვითარდება, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. ვასაკვეთ ბევრ ადამიანს. უნდა ვაჩვენოთ, რომ პირველადი მოხმარების პროდუქციით ვაჭრობის და რიტეილ სექტორები ერთად მუშაობენ, რათა საქართველოს მოსახლეობას საუკეთესო ფასად, საუკეთესო ხარისხის პროდუქტი და საკვები მიეწოდოს. ჩვენ ვძნობთ პასუხისმგებლობას საქართველოს წინაშე. საქართველო პატარა, მაგრამ ძალიან საინტერესო ბაზარია. Thank you for the question. I have been following the FMCG sector here in Georgia. თვალსაჩინოდ საქართველოში პირველადი მოხმარების პროდუქციით ვაჭრობის სექტორს. ეს ძალიან დინამიური სექტორია და მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ეკონომიკურ ზრდაში. ჩვენთვის CBRD-სთვის, როგორც განვითარების მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ვიპოვოთ შესაძლებლობები პირველადი მოხმარების პროდუქციით ვაჭრობის სექტორის მხარდასაჭერად საქართველოში. ამას ვაკეთებთ სექტორში უცხოური ინვესტიციების წახალისების, ასევე ადგილობრივი მწარმოებლების დაფინანსების გზით, რათა გაზარდონ კონკურენტულ ნარიანობა და საზოგადოებას მათთვის სასურველი სერვისი შესთავაზა. საქართველოს მსოფლიოს უმსხვილესი ტექნოლოგიური გამოფენა CES 2025-ზე წარდგენის შანსი აქვს. ამის ნით სან-ფრანცისკოში საქართველოს გენერალური საკონსულო ჯიტასთან ერთად უკვე აქტიურად მუშაობს. ლას-ვეგასში გამართულ წლევანდელ გამოფენას სან-ფრანცისკოში საქართველოს გენერალური კონსული ლევან ყულიჯანაშვილი დაესწრო და უმსხვილეს ტექნოლოგიური კომპანიების, მათ შორის Google-ის, Amazon-ის, Adobe-სა და Meta-ს წარმომადგენლებს საქართველოს სტარტაპ ეკოსისტემის განვითარების მზარდი დინამიკა და ქვეყნის საინვესტიციო შესაძლებლობები გააცნო. CES ინოვაციების ყველაზე მასშტაბური გამოფენაა. წელს ღონისძიებას 150.000-მდე მონაწილე ესწრებოდა. ინოვაციური პროდუქცია კი 4.000-მდე კომპანიამ წარადგინა. საქართველო წარმოდგენილი იყოს CES-ის კონფერენციაზე. ეს არის ტექნოლოგიური მიმართულებით ყველაზე დიდი ფორუმი, რომელიც ყოველ წელს იმართება. წელს ესწრებოდა დაახლოებით 150.000-ზე მეტი დელეგატი, წარმოდგენილი იყო 4.000-ზე მეტი სტარტაპი და ჩვენი ქართული ეკოსისტემისთვის იქნება ძალიან კარგი პლატფორმა იმისთვის, რომ მსოფლიო გაეცნოს ქართულ ეკოსისტემას, ჩვენი სტარტაპის მიმართულებებს. ამიტომ აქტიურად მუშაობთ ჯიტასთან, რათა მომავალი წლის იანვარში მოხდეს საქართველოს წარმოდგენა აღნიშნულ კონფერენციაზე. პირადად მე მქონდა საკმაოდ დატვირთული შეხვედრები, შევხვდი Amazon-ის, Apple-ის, Adobe-ს და სხვა დიდი ტექნოლოგიების მქონე კომპანიებს. თბილისში 2023 წელს 3 მილიარდი დოლარის 40.000-მდე ბინა გაიყიდა. Kalten Tagartis მონაცემებით, მიგრაციის ეფექტის შემცირების ფონზე ტრანზაქციები 7% დაეცა, თუმცა ფასმა 10% მოიმატა. ამავდროულად დასტაბილურდა ბაზარზე ბინის ქირისფასი.
Șarșan Tbilisi, 1 milion cuadratul metram de partobze, ora sormuzdat hutmeti samșeneblo nebartua gaița. Განსაკუთრებული მოთხოვნა საბურთალოს ისნის და დიდუბის რაიონებში. Გამოკითხული დეველოპერების საფუძველზე გალთენ თაგარტი კვლევაში განმარტავს, რომ 2023 წელს დასრულებული პროექტებიდან დეველოპერების განხორციელებულ პროექტებში თითქმის ყველა ბინა უკვე გაყიდულია. 2026-2028 წლების პროექტებში კი მთლიანი ბინების თითქმის ნახევარია რეალიზებული. Და ბოლოს გაგაცნობთ ვალუტის კურსს. Oficialuri gatsuliti kursit, lari, ძირითად partner valutebtan mimartebashi gamqarda. Oficialuri kursit 1 amerikuli dollari, 2 lari da 67 tetri ghirs, euro 2 lari da 90 tetria. Lari gamqarda turkul lirastan da 1 liris pasi 9 tetria, 100 rusuli rubli ki 2 lari da 98 tetri ghirs. 1 azerbaijanuli manati 1 lari da 57 tetria, 1000 somkhuri drami ki 6 lari da 64 tetri. Amit gadacema biznesi Rustaviorze dges dasrulebulia, chveni gadacemis gundi Sofo Khanashul Grigastan ertat uke khval, traditsiulat 10 adze dagibrundebat. Tkven ki darchit Rustaviorze.